მოგესალმებით, ძვირ ფასოთ ელემახურებლებო. ეთერშია გადაცემა ხელოვანის პორტრეტი, რომელიც ორ შაბათობით საღამოს ბვის ნახევრიდან შეგიძლიათ ნახოთ ტელეკომპანია ქართულის ეთერში. ჩემო ძვირ ფასებო, ის ვინც ჩვენი არხის აქტიური მაყურებელია, მან კარგად იცის, რომ ჩვენი ტელეკომპანიის ძირითადი მიმართულება და მიზანი გახლავთ ქართული მეცნიერების, კულტურისა და ხელოვნების პროპაგანდა, პოპულარიზაცია და მართლაც აი ამ ჭეშმარიტი ღირებულებების კიდევ უფრო მეტი დოზით მიტანა, ასე რომ ვთქვათ, ქართული საზოგადოებისათვის. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ ქართული კინო, ქართული კინემატოგრაფია და რაც უმთავრესია, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ თქვენთვის, ჩემთვის პირადად და სრულიად საქართველოსთვის, ძალიან საყვარელი და ძვირფასი ადამიანის ცხოვრებაზე, შემოქმედებაზე და მოღვაწეობაზე, რომელიც პირდაპირ კავშირში გახლავთ ქართულ კინოხელოვნებასთან. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ შესანიშნავი მსახიობი, ყველასათვის ძვირფასი სახე, რეჟისორი, სცენარისტი, პროდიუსერი, ხატვარი, ბატონი ზაზა კოლელიშვილი. მოგესალმებით. მოგესალმებით. ძვირფასო ადამიანო, პირველ რიგში მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ მოგზავნით ჩვენთან. და ვიდრე ჩვენ საუბარს დავიწყებდეთ, ბატონო ზაზა, მინდა ერთი ინფორმაცია მოგაწოდოთ, რომელიც თქვენ სავარაუდოდ არ იცით. ადგილი ახლა ტელევიზია, სადაც ჩვენ მიმყოფებით, გახლავთ ორი ბუმბერაზი ხელოვანის მიერ დაარსებული. და ესენი არიან ბატონი რეზო ჩხეიძე და მერაბ ბერძენიშვილი. და თქვენ ბიოგრაფიას მე რო გადავხედე, ეს რაღაც სიმბოლურად მეჩვენა თქვენი აქ მოსვლა და რატო. რეჟისურა ხო თქვენი საქმიანობაა, თქვენი ცხოვრებაა, კინო და მე როგორც ვიცი, თქვენ ბავშვობიდან მოქანდაკეობაზე ოცნებობდით. ამიტომ ხო რაღაც ძალიან სიმბოლურად მეჩვენა თქვენი ჩვენთან მოგზანება და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მე არ მიძებნია ასე ვთქვათ ძალიან პროფესია. პროფესიას მე ვეძებდი, მე მინდოდა მოქანდაკე გამხდარიყავი და ხატვა იყო ჩემი ძირითადი სუნთქვა, ანუ ცხოვრების ნიშატი, ასე ვთქვათ, იყო ხატვა. და დღესაც მე ვთვლი, რომ რაღაც მომენტებში, აი ეს ჩემი ნახატები ასე, რაღაც მომენტებში ვთვლი, რომ ხატვა ძალიან მიმსუბუქებს, როგორც წიგნის კითხვა სტრესულ მდგომარეობიდან გამოყევარ. ადრინდელი ზაზა კოლელიშვილი უფრო ქაოტური იყო, ასე ვთქვათ, მე ვთვლი. მსახიობობა უნდოდა, თან რაღაცა უფრო მეტიც უნდოდა. და თუ გადავხედავ ჩემ როლებს დღევანდელიდან, რომ შევაფასოთ, ფუმედის გაკეთება შეიძლებოდა, მაგრამ ახალგაზრდობა უშლის ხოლმე ხელს იმას, რომ მეტი გააკეთო. ჩემ შემთხვევაში ესე მოხდა. ასე ვთქვათ, გავიფანტე მე. ჩემთვის ყველაფერი ძვირფასია, ცუდიც და კარგიც, რასაც ქართული ქვია. რამდენიმე ქართული ტელევიზია ალბათ ჩემთვის ძვირფასი იქნება. აი ეს ინფორმაცია თქვენ რაც გააჟღერეთ, ნამდვილად არ ვიცოდი და რა თქმა უნდა, მე სიამოვნებით და თაყვანისცემით მიესალმები ამ ტელევიზიის დამფუძნებლების ხსოვნას, ბატონი რეზო ჩხეიძისა, რომელიც მიმაჩნია ქართული კინოს ერთ-ერთ უდიდეს ფიგურად, აგრეთვე ბატონი მერაბ ბერძენიშვილი, რომელიც ჩემთვის არის განუმეორებელი. Da, am venit la studii, dar nu am zărat cum am zărit, nu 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 am
Conda Patimiro, da, iar se bine, Kutaisis teatri, dramaturgii teatri, sada Batonii Vado Tamașov, da, Friedrich Schiller și Hachachev și Karl Moss, Franz Moss Tamașov, da, Papacemi, Iagos Tamașov, da, Papacemi, sau Țarica Țigo, da, exact, în cartul teatri. Sakvirs. Operași ruga da uhades, magas Paton Victors, Papacens, Sagamo, Karachoghelevma, hipebi amoacves, ai meore iarusi si mojase, da? Motoroze, motoroze, se sau nebodne, sau ceat, iseti hmakonda, să cauți să te pironi la ei, cum ara, am era cansat și eu, mi-am pus mai gran. Calebi u parda, Bohema u parda, Patoni Iosef Krișașvili, cu asistenti, papa ce mi s-a tias, da, Alexandre Hazbeki, cu supliuri. Zalina, ho, nu, e hatal, nu e fine. Isa, Mehmet Rodao, tam s-o tare, nu, da, cargat, da, blucuna i cu. Хода, та суплиори иго еха წარმოიქმნეთ, მაშინ როლის დამახსოვრების კულტურა ისე, თქვა, რეპლიკებს კი არ აწვნიან, ტექსტსაც მინდა ის თამაშობდა და გამომდინარე აქედან იყო საოცრება ის თვითონ რომ აი ესეთი პიროვნება რა ქვია, ალექსანდრე კაზბეგი რომელიც არის ქართული მერთული პროზის ყველა მაგისი მოთხრობა არის გამზადებული კინოსცენარი rău gîntrat. Da, dar ia bunat scăniuarul, cartfele bine, este satană, tocura de la Saraxen, da? Ai zălit milisis bohema și da, etin, et tausul miuțunis, papa, ce eu sunt greșa și eu. Am de aia, ce tu sunt sahio, bă, titcos dana telegului. Ai zus, da, te hrăm, am doar met, dar am indelit hrătut. Cum tu izi anu? Ira, da, ce tu izi, da, sau cu irigiera, da, sau zogadoi, vizi, tu izi, rot, cven, cam o hodit, sahiobi, regisori, scenaristi, da, se șem de garame. Ca să vă iriga, Isrom, tkven ratom vas. Tam da najrčiet schoami martule, vada arahes. Ara, rogori, Kinem განსაზღვრული განსაკუთრებული როლი ითამაშა, იმიტომ რომ სადღაც 4-5 წლის, უფრო 5 წლის, მე დედაჩემმა წამიყვანა კინოში, პირველი ჩემი კინოში. მოგზაურობა იყო ასე ვთქვა და ვნახე ჩარლი ჩაპლინ და მაქს ლინდერის კამპანიაში და აქედან კინო ჩემთვის გახდა ძალიან ძვირფასი. Მე, როდესაც მე თეატრში დავწყე სიარული,
მე მაია გურბუთაშვილი, მაია სხირტლაძე, დუტას დედა, ვიზრდებოდით ერთად, ვინაიდანაც პაპაჩელი და თინა ოცის პარტნიორები იყვნენ სცენაზე დაახლოებით 40 წლის მანძილზე. წარმოიდგინეთ, საოცარი მეზობლები და მე მახსოვს თეატრში ვჭამდით და ვიძინებდით და მესამე კლასში ვიყავი, როდესაც ეს იყო თედორეს, თედორე, ეს იყო პიესა და ამ პიესაში პლატონ ახვლედიანი თამაშობდა თედორეს, თინა მეუღლეს და ჩვენ ვთამაშობდით შვილებს თედორეს. გამომდინარე აქედან, მესამე კლასიდან დამებედა სცენა და ხო იცით სცენას, ვისაც მტვერი უკლაყია მტვერიც, ხო დაღუპულია მისი საქმე და გამომდინარე აქედან ჩემთვის ფრჩყალებში გულაობა იყო კინოში წასვლა, თეატრში წასვლა, სპორტზე სიარული. რა ვიცი, აი მე დავიწყენა ეს ბირჟაზე მოედანზე და რაღაცა. და ჩააბარეთ ფილოლოგიურ ფაკულტეტზე. არა, ანუ ხარ ფილოლოგი. არა, მან იყო მე მოქანდაკე მინდოდა, მოქანდაკეობა. ჩავაბარე გრაფიკაზე. სამხატრო აკადემიაში. სამხატრო აკადემიაში ჩავაბარ კი არა. ერთი წელი ვსწავლობდი მოსამზადებელ კურსებზე. დღევანდელი თითქმის ძალიან ბევრი მხატვარი, კოკარამიშვილი, თამაზ მარჯანიშვილი, ბესი კარბულიშვილი. ესენი ყველანი ვიყავით ერთად და გამომდინარე აქედან ხატვა იყო ჩემთვის ცხოვრების წესი. და მე იქ რაღაც ექსცესი მოხდა გამოცდებზე და ამიტომ მე დაავტოვებდი არ დინაღა მიჭერდნენ. გამომდინარე აკადემიაში. ხო, გამომდინარე აქედან. მაშინ პატარა ხარ დასაკით. რაღა პატარა ვარ კაცო. ხო და მე ჩავაბარე ფილოსოფია. გაგამართლოთ მინდა, გაგამართლოთ. აი ჩემმა ცოლმა იქ სასამართლო მომიწყეს გამამართლა და თეატრალურში და დღემდე ჩემ ახლაზეა გადაცა. მაგაზე ვისაუბრებთ, შესანიშნავ ხალხს. ბიჭები ისე მომსწავლეთ. ასე დამებედა ხატვა, კინო და თეატრი. მე ცოტა წამოვიზარდი, ძალიან მინდოდა გაცნობა ქართული კინოს და თეატრის სახეობებისა. თეატრის სახეობები გიყვარდეთ. ჩვენთან რომელი დასიც ჩამოდიოდა, ბაბაჩემი იქით რო იყო გასტროლებზე, ოჯახში იბარებდა რომ მთელი დასი ოჯახში მოვიდეს და იქე იყოს ჩემი სახელი. მაშინ სად იყო ვიდეო და ტელეფონი და ის. თორე, აი მე მახსოვს ბაბაჩემის მეჯვარე იყო ლევან გოთუა, ხა მეორე საუბარი. ლევან გოთუა რო გამოვიდა ციხიდან. მოვიდა სახში ჩვენთან და ციხეში დაწერილი ზოგი პაპიროსის ხუთზე, ზოგი ანუ პაპიროსის ქაღალზე, თუცელზე, კარდონზე დაწერილი, დაწერილი გმირთა ვარამს ვიკითხავდა და საოცრად შემიყვარდა ზაზაკახნიაული დიალოგ გავიხადე და მე აბსოლუტურად რო წავიკითხე ხოლმე საერთოდ ყრობაში და მინდოდა გადაღება გმირთა ვარამის. საერთოდ უფრო ისტორიული ფილმები სკენი მიწევს გული. მოკლედ აი ესე იყო და შემდგომ უკვე მე რომ ჩავაბარე ფილოლოგიურზე 30 გოგოი იყო ერთი ბიჭი მიყავე და საშინელ დღეში. ხო ხო, ქურცრავდა და ბნელი. ხო, აი დაახლოებით მასე და სასწაული სამხედრო. გამძიმე მდგომარეობაში. ძალიან და საშინელ სახელმწიფო მასმედა რძეს დიდას ზაღრებას როდია ან მაგნიტობაზე ჯანმრთელობას და იქ იყო ძალიან კარგი ის რომ მე უკვე თელავის თეატრში როგორც მხატვარი მუშაობდი და მდგმელი მხატვარი და გაანათოს მერთმა ემისორი ბატონმა ნუგზარ ლოთხი ფანიძემ სპექტაკლებშიც დამიწყო დაკავება. რაღაც ხო თეორია უნივერსიტეტში, მაშინ იაკობ გოგებაშვილის პედაგოგიურ ინსტიტუტში, მაშინ თელავის თეატრის სახიობმა რამაზ ბუჩქურაშვილმა დადგა სპექტაკლი და როზოვის ხალისიანი მეგობრები და იქ თამაშობდი ერთ-ერთ მთავარ როლს თემოს თუ რაღაც. ხო და აი ის ესა, ეს ისა და უცებ ნატრისხე მიება ამას. ანუ დაგაცნა სინჯები, სინჯები და გუდე და მეუნება რო.
Ezro, șen ar ceapar, o teatru al muzeu. Dacă carga uite, da, gude da zname, gude da sve da, tine mă luta și șuile bine, ne conda upleba da me zahada, ce tu iskoda, sapule și eti, gibe, eu ce tu is. Tu la mești am ce să fac. La moment, ne, vizer de rodi sau farsi găsești. Sau farsi cu arunși. I Herosi mangi galatero es misahio mi gamoa edișeri, Herosi, Guram Sagaradze, romelis mere nebenatia smejoare gahta, Doria Tintulia, Toma Haradze, Ramas Chikwadze, Ravici, Hakahi Kausadze, Kalotoni Sopiko, ai ichidan. Da, te da ce mi scalațele o Guranda, da, Guranda sunt mama. Iho, te da ce mi-s natri, ai, moglet, ai, ca zahlar tu, ai, schoag zahlga mișus, da, ama și e, sacră. Da, am drus și modis, cu entam, e natri, e fenomen, să nu-i romen mați, e să te lam și șemovi, da, da. Te lam și singeau în ahalga. Aha, singeau. Mereu nivel, s-a și de da, scrie, cum e natri, ghia modis, te-ai gizabulat, e rezolinani și umilezo, cu eselava, Vomera Hulebian, dar o miredi, im halma vin sulko gabisani, vahtan kajira shuli, vinc megadami resulati varji se schobi ceptan i tataragaca, im istamod grasu. Da, tavidan ve sheteze gani hile budi, sheteze gani. Tavidan megadami res sheteze. Tavidan. Tavidan. Od, da, od, teksasi bici gaisic. Ufrometi sosoze. Atas tas gogom de tuki sakartveloshi amazi natiasats miho amparakshi sinje zaryan ketusia ignatova ai tuki ravici vine amazi gogo iqo tbilisi sakartveloshi qela ikipo saotsar tken adins mesiqavit mashin she 18 da lika 18 lika 15 Mertocem, rare se țin la tonza sa, am detalus unde gau sohazi, zogadat, rodesat, sahiobibi, tamașoven, uarhopit, personajez. Meca se vorda, picru, sa zogadoi, mă scriat gamigiero, rahat sa in personaji dan, uarhopiti, gmiri dan, gaun dinere, iseve uarhopiti, ganshova e uplevat in sahiobis mimart. Magna, tkveșen tkveși, absolutura sfarat sa muhtara, ai სრული ამოტრიალება მოხდა რომ თქვენ ესეთი უარყოფითი გმირი ითამაშეთ. ჯერდი გადა მაგრამ საოცარი სიმპათია და რაღაც ნუ არნახული სიყვარული საზოგადოების მხრიდან დაგათხდათ თავს. ნიმას ის პატარას უკარაჩაზე უკვე და იქმე მაგალითად რა ქვია ნატოს ხეში როდესაც ამიყვანს უკვე იქ ერთ სცენას გაგახსენებ როდესაც მე შევდივარ სახლში და ლიკას Cine și nu fri? Da, da, ce nu bili scena. Ho, ești ca da vihet ovi dubuli, da? Fata, nu, ne, licarul ne cira hrășiu cu bibne ovi, că s-au trăs în misi de au dat, da, mă obțom, da, clerasic, da, bebeli, aha, gazda. A, când am ișla. Ho, am as scasul, sau ne-a licarul n-a. Da. Ho, da, ai, gamul din area, că da, rahat să ne-i dat, muri beba, Iki sa rahatsa e meho artisti, arbihavi, trebuie sa arbi zahim e ce. Mașini, îți mă des profesionali. Ide pe vrimac sa sa. Hoda, moglet, am sena să vire, terti dublica, dar patonu tenizi zisus. Drogut patonu rezonsit, dar patonu tenizi nu-i ce. Ese gheorul de ta. Ese. Zetski sa preamă. Ese ho certu, sigurili stolpasi, Da, ai fi bizar ce m-a gami, oana romelic, asistentul meu, mele. Da? Și, ragați, e scurgă. Am stat la gogula. Ho, ești. Dacă sahel, da, e sahar, da, mă plec. Și gard schuinat. Și mard schuinat. N-am usă și gard. Și mard schuinat. N-am usă și gard. Este din ro, hoda, uțăl de zahis. Bata nu te-am gândit, zahari. Da, bata nu te-am gândit, mato. Tu vei avea să trăvi, o cu el a fi de avanturi, ci din roșelul prinda, tu te cuși și nu a prinde, s-a mușa o cadă și da, tavița o a prinde. Sine am bine. Ho, șo,
magazii. Vada, ho, imi toro, agari credea, am dus meti. Mai ți-ar unde am lucrat. Și am dolobat, ca cam hiarule frăgurța cirua. La cam din era când a gătuit ro, ai tine, nu dar dumbazen, e se cam axne, vine am mult alu. E ori si tu am intrat, s-a zau, e scați, ario, tam a zis ho, ulep, romesați teda, da mama ta uhuritez, da eskripkaze mosiarule bici, gahda, ucev, miuheda bat kvelaprisa sakartveloshi ar kurdobda, da iho shuris madziebeli, anu automatic chaido, ra skrip violinos khulshi, ase vtka, da saheli ari tamasho. Mașina bun, baton temul este gamosul, temul ce ai zis, da drumă, temul baton, temul ce da drumă, e cartarat. Ischua carga zeimul. Ese hamainz, meraces auige, am din alea, că da, upe simpatia da bada, tipma romelic, arc curdob, sa cartelul și șefa, da șeulia, sa da țamna, e gosta, pa de mistresul oțas, puța, arața, zugzamnistul, arața. Ai, eseti ma masti stamaci, frugamia dvilda vidre mero, ciangele de game, arata metamaci. Gasari, Kelly, ce mi se mocmereva. Operația დამთავრებულია. Შეგიძლიათ მშვიდად იცინოთ. Კოცნით თქვენს ნაფეხურებს. Სხვათა შორის მე თქვენ გიცნობთ. Ინგა ქვიათ. Ქობულეთის აღმართზე ცხოვრობთ 127 ნომერში. დღეიდან შენი შემწუხებელი ჩემი შემწუხებელია. Ჩემი შემწუხებელი კი ყველაფერი სასაფლაოზე წავს. Არის ამ ქვეყნად ვერ ხვიდა სვია. Არის ამ ქვეყნად სიკვდილი ქალით. Ამ რევოლვერში არის 8 ტყვია. Ერთს გაიმეტებთ. Mectrot, om calit.
არ გაინძრა ეგ რეიჯიკი. ხელში პატარა ბავში რო გეჭიროს, ღვთისმშობელი ხარ ნამდვილი. ეხლა ვიადექი და წადი ჩემი სახლიდან. გეყოფა ეგ მასხარაობა. სიცოცხლეს უფრო ადვილად დავტოვებ ვიდრე შენ. ვიკივლებ. ვიკივლებ და მეზობლები შემოცვირდებიან. რამდენი მეზობელი ყავს? 20. ხოდა 20 ქტარს გაიტანენ აქედან. ბევრი კაცი ყავს მოკლული? ყველა კაცი თვითონ იკლავს თავს. მე ეგ შენი ქურდული ფილოსოფია არ მაინტერესებს, ეხლა ვიადექი და გაეთრიე ჩემი სახლიდან. ტყუილად ცდილობ ინკა ჩემ გაგდებას. მე შენი თავი ყომარში კი არ მომიგია, ღმერთმა მაჩუკა. ხვალვე გამაცხადებ მილიციაში. როგორ შემეშინდა? მართლა არაფერს არ გეშინია ამ ქვეყანაზე. ერთი რამის მეშინოდა. მეშინოდა იმისი, რომ უსიყვარულოდ წავიდოდი ამ ქვეყნიდან. ახლა ამისიც აღარ მეშინია. ჩემზე ბედნიერი კაცი არ დადის ამ ქვეყანაზე და რაღა მნიშვნელობა აქვს, როდის მოვკვდები. გამიშვი, გამიშვი. სალახან აღარ შენ და არამზადა. ეხლა ვე გამიშვი. წათი ჩემი სახლიდან სახელს ნუ მიტეხ, აქ ჩემს გარდა სხვები ცხოვრობენ. გამიშვი. ხალხი ბრბოა. ხვალმოა. შენი ფეხის ნაბან წყალს დაგებს და მაგდალინელი წმინდანად გამოგიცხად. ფილმი ერთი არის ბატონ დევიაბაშიძის ცხოვრების ომი ყველასთვის ომია, რომელშიც მე თამაშობდი იაკობ ჯუღაშვილს. იაკობ ჯუღაშვილს. ეს ფილმი უნდა გასულიყო ელისოში. და რომელსაც ჩამოტანილი იყო ერთი კოპიო ასლი. აჰა. იმ დღეს დაიწყო თბილისის ომი და ეს ასლი დაიწყო. გასავლელი. ხო და გამიმდინარე აქედან ახლა აღდგენა მოსკოვშია ეს და თავისთავად დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე და რაღაცა ასე და გოგიტა ჭყონიას ოქროსფერი ნიავი მამაშვილიდან ნიავი ერქვა, რომელიც ჩიკაგოს ფესტივალზე აჩვენეს რაღაცა ისეთი და მე ვთვლი რომ აი რაღაც სხვანაირად არის დანახული ომი, მეორე მსოფლიო ომი, გოგიტას მიერ. გოგიტა ძალიან თავისუფალი და ლამაზი მომნება იყო და თავისი სადაც ჩემი პარტნიორი იყო ნელიყავი პარტნიორი ნატაშა შენგერაი. ბიბის. და აი რა ვიცი იყო ჩემი, რა ვიცი, ძალიან კარგი გამარჯვება მე თვლი რომ ალბათ ერთ-ერთი დიდი გამარჯვება ჩემთვის. ბატონზეზე ნატურის ხემ ზოგადად თქვენ ცხოვრება შეცვალა. რადიკალურად შეცვალა. აბსოლუტურად. მაგრამ უფრო რადიკალურად შეცვალა ნათი. როგორ? ნათია. აა, ну, აი ეს თავი თემა, ხალხი ნათია ცალკე თემა, კი. მე უბრალოდ რაღაც ცოტა სიღრმეებში მინდა შევხედე ბატონზაზე, იმიტომ რომ ნატურის ხე ისეთი დიდი ფენომენია ზოგადად და საზოგადოებასთან უჩვენ ყველას გვიყვარს საოცრად, რაღაც არნახულად. რაღაც სცენებთან დაკავშირებით მინდა რაღაც კითხვები გაგისცათ, აი თქვენ აუცილებლად გეხსოვებათ ალბათ რაღაც ისეთი დეტალები, რომელიც მაყურებელმა არ იცის. გადაღების პროცესი ძალიან კარგად მომიყოლია, თითქოს არც ისე ხშირად ზოგადად. აი მაგალითად, როდესაც ლიკას ვირზე სვამენ. დიახ, დიახ. სვამენ. სვამენ, დიახ. სვამენ. ფილოლოგიზაციით. სვამენ. ეს იღებოდა მარტში. ამას ბატონ თენგიზე ეძახდა ავტო და ფეს, იმიტომ რომ ყველაზე ძირფერსი ნივთები რაც ჰიტლერმა 1933 წელს შილერი გოეთეს დაწვა. აი
Svastika rola, dacă te nu da să-ți sunți, nu mi-o înțeleg, dar dacă Marita Siska anunțui pasicanzis, hei, troșehne, eseti, imit, da, da, da. I ca în zalie, ca în ghihne, mi cam o perelu, mi s-a arătat pe lesa, mi s-a făcut a computeris. Nu mi-a zis, ce pe ieși, ca din ghihne, imi s-a. Da, imdea subi hmamodis, ro ai esi voda. Garda amisa, i chipo, nu mi-a zis, roța, virze, rozi. Maritas, margina i da studa, uite, ese ucina și ce mi e. Ho, schimbă, schimbă. Ho, lica schimbă, e și nu da sa hede vis mara. Marule, da ma șeile bahi, coasro, amis, aihis, șete mama și veri barga. Sopnis nebaz da, da, mama raf gebi am gageta. Magitu au arco. Ca să gebi. Șete mis vel gageta, raf gebi am gna. Sigurul. Ei bata. Tavșe na huligați gamci. Ți-ți care șe halkis gamrdulebelo șena. Eg ari șeni samartali maximatlin gadaros cum ertma damonebe tvite da katso. Ana sufeli brma, robesat spalia, ciamciucel, edelsat. Ertit unceliani tagim tel quers abiruzaus. Tui. Hm, imu ukdishen patron sashi unamso. Vitsa da sakre ushena. Kena tsale sobe. Ishen tsalas. Ce am de grăhte, văd că am plebis de abonament la basada, să arăt patara huligani. Aha, da, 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 da. Filmul iho, când a fost iho, este Moscovski. Deci, scena și conda, batonul este Gabriel, este un miuhe și miuhe. Oi, las. Comara, mașina s-a făcut, a fost vini, mașina s-a făcut. Dar ce este episodul? Mara, am episodul, s-a făcut, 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 s-a Tavarierul Hazdan. Da, am sute nahebli stiu. Nu genial. Rad clam. Da, ist quen, ist patara. Ai is rahat cronometraje, ai albat randini met sam. Hot quen ro, dic, magrom, is frumat, tarcha, gamian, mersier, asasero, arhat se sa nișnavat gana sahieret, is epizod. Da, turna opila, am dros sota ufro, scoașina arsi, cea de bulișit. Aliko! Ah, rai khoda, erti tsxvari ra ikna. Sheni tavi miatvale. Khoda, rva sheni enati. Rva, chemi enata qopila.
Da, ma tot zase, se gîte cu un rom, ucă teatralul instituții ceva, cum să cam aut, didi cam aut stilul va condat, kino speruși, ho? Ai să cam audis? Kino și ho. Ucă popularul îi bici aut. Ce? Ai. Naturi se ho i ho. Ki, naturi se ho mi minoci ro, dar ide ori filmi ho. Mos filmi, se ho vare și Litveli revoluționă. Păi îi bat sonță, tu eri ziscveli. Și a dat să ne tamașor din velului batalionis, cartul metalus, Bagrationis, Magram, Goari Samuțevaro, arundă dat cu am în ideologia, comunistul ideologia, Goari Șelușul, Țoale ăsta, ciuda și fili de arcres. Oda, am din elea, că da, ne-a esătit, e primie, oda, ai, nu, rogul vitrat, zustat mereu cealabare, ai septembrie de-a țamului, da, ucle, hvela, es, ecranevze, da, ucle... Da, e scora, ați fei, e rogul, s-a saulit, s-a saulit, s-a saulit, da, uite, a să-l scoat... Da, s-a promut ahal gazda i da, psihologiul, dar cum ar buga, e nat, nu ne incutrit la paragopro, tau și era. Maga se vedea, uite, vedea, se vedea. Aha, agiuar, da, da. Vechi, ia, siberis, că în Tinaram, Tinaram, de lupe, ca calitații, la rață, e vizar, nu, e nerea. A, nu, am as vera, se vedea. Dideba, scvara mea, dideba și eile, ba, e fost, imțuț, da, ce-o dat, adhali, majiți, დიდებისთვის არ უნდა იცხოვრო. Შენ უნდა დიდი ადამიანები, ანუ დიდი ბევრი ხალხისთვის უნდა იყო, აგრეთვე შენი საქმე, გულით და თეთრსინდისიერად, ოჯახისთვის, ქვეყნისთვის. Და ეს უნდა იყოს აბსოლუტურად გულწრფელი დამოკიდებულება. ყველაფერს ფასი ეკარგება თუ რაღაცისთვის აკეთებ. Ესეც. Da, bătăuza zase. Ai rudesat academia și are un profesor teatralul institut și rotsa ce a barat, i crai ne este din cansa cu trebuli, i hoja că mașin cu orice crai, ca bătă în atia. Ii ara, ca bătă în atia asta, n-ar atunci în atia, în tot la dar bine barba, n-ar în atia, îți hrată în atia. Ho, la nu ahla, bă, rogindu. Ara, ca se ată, mai bobrodit, zmagat-o. Ce mi blognoti condamnati a sadat telefonis numere de zare gogoe mi sta. Rodal trebuie de sigur o susni na mereu ne des numere momenti da. Da rogol da i jereb da da. Ai romeli cu a tam copei da i jereb. Ma la ro sa gada cu ita. Amen da mi tratro es salte sheile va. Salte shei armi de amaze la paragi. Ara unde le sa. Ara ara. Amaze armi de ce era rock sau ce era un pic de bulor, vă gardă mi s-a dat sole, are zmacați, negobare, sahoare, ce mi și e vis de ea, sa Adamian s-a romesat, ise es mis ce mi, rogoț aralis, e ca de fi ce da se smis, la prima unde da, de da ce nico. De da ce. Albat თქვენი da, ca vadă în atia sa se sau țari tandemi, imanați canapiru, nu holul și întoarce mi-a să fi cropro, mai înți ertis peros. Mare, uri, va, chelare. Mai, nu e grea, hram, helas, nici nu s-a întâmplat. Chibat, ai chelavi, țalke autonomia. Chibat, Nicere, sigije, culturi, culturi, ravici, ai xovni, da, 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 მე თანაუგზნობ ჩვენ თანაქალაქელებს, რომ ჩვენ არ გვაქვს იმის საშუალება, რომ ღირსეულად გავაკეთოთ ის ერეკლეზე. მე ერეკლე ცუდიც მიყვარს და კარგიც, იმიტომ რომ კაც ხმალი არ ჩაუგია და მართლა წერილობებიც სავსე იყო. ერეკლეს დიდი შეცდომა კი არ იყო, მამობის დიდი შეცდომა იყო, რომ am de șuiți ca da un națiunea, da, Israel s-a țitelit schoureba aertiane, da. Izule lui mamă bis instinct ma zelia, da, da etmo. Și Homara ikhats ai impactorul aro Vahtang Kargiro garda e sau a pirueli șuli, da mere Leoni, romazdeți în telim deneps, imedeps am care, da,
ეგეც ტრაგედიაა, ხო, ეგ ცალკე ფენომენი შეიძლება იმასაკრა. რა ვიცი რა, მე ხა ამ ასაკში ხა მე რა ვიცი რას გავაკეთებ, მაგრამ არ მინდა ადგილზე გაჩერებო და რაღაცა მინდა ისეთი გავაკეთო, არა მარტო თელავს ჩემ ქალაქს, არამედ შეიძლება ვიღაცას გავუადვილო ცხოვრება რაღაც გზაზე, ერთად გავაკეთოთ, რა ვიცი, რა ვიცი, რა ესე. აა რა თქმა უნდა მთელი ოჯახი, ჩემი ხუთი შვილი, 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 შვილი. აა გამრავლებული. და მე ეს ვეროდები ხმერთ. დიდება უფალს და უნდა იმრავლოს ნამდვილად, თუმცა ეს არის ჩემი რეზიუმე, ასე. გასაგებია და ჩვენ რა იმდენად მიყვარს მე ქალბატონი ნათია, რომ აი ვეფერები დიდი სიყვარულით და ძალიან დიდი პატივისცემით და ერთ ჩვენი ერთის ქალბატონი ნათიას თუ მომზადდება ჩემთან, იქნები ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ თქვენ უზომოდ საინტერესო ქალბატონი. ხო, და ერთადო და მე სიტყვასაც და ძალიან დიდი როლი მიუძღვის გიას ჩემ გაზრდაში, ბიძაჩემ. მატარაძეს. მატარაძეს. ну мама ჩემზე აღარ ვამბობ ეს ცალკე ფენომენი. გიას ფილმში ხო ხარ? გიას გიას ფილმში ვარ. რაც გარგები ვართ, ქართველები ვართ, ყველაზე მაგრები, კახელები ვართ. ეგრეა, ყველაზე მაგრები, კახელები ვართ. კრავი ამომიგდეს, მაგუჯიშოებმა. მადლობა თქვი, რომ სულ არ მოგაძვრეს. ცოტა გაუძელი. სულ არ დამლეწეს ამ შობელ ძაღლებმა. სანა გიახლოა? ო, ახლო. ხო და ნემიტანე და გადამაგდე რა. მოიცა ბიჭო, ჯერ გავიცნოთ ერთმანეთს. ვაჟამქვია. მაგრამ მიჩეული ვარ და ჯობია ფხინკო დამეცახო. ფხინკო? ხო, ფხინკო. ჯანო. მე რაღაცინეს ვიჭო. აბა ვიტირო ამის დედა არ ვატირე. ბატონ ზაზა, თქვენ ერთ კიდე საინტერესო ფილმში გაქვთ ნათამაშები, ეს გახლავთ გოგი ლევაშოვ თუმანიშვილის. Ну, ეს ჩემი საყვარელი. ათონდა ზამთრის ბაღის. გიჟი აჩიკო. და მე ვთვლი, რომ აი ეს როლი ღირდა. ამი ფამი ო ka chi e pa vi re ra to e ta chi to chi e pa chi ra chi ra ra mi e o ta pa chi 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 ra chi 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 ta chi te ko ta wo chi ke na sa lo sa pa თუ ვიტყვით ეს გმირები ზოგი არის დოგმაში ჩაკეტილი და ზოგი არის ან ვთქვათ ის არმიდა გავაფეტიშო და გავაიდეალო აი ვთქვათ იგივე მოუტალო იგივე ისინი შეგია ცხოვრებისგან გულგატეხილები რომლებიც რაღაცას ეძებენ კიდე მაინც და ეს ოსორაული რომელიც დათო ჯანელიძის დედნაში ვითამაშე და გოგი ლევაშოვის ეს ტიპი განთავისუფლებული სულები არიან და აი დინების აღმა მიცურავ ასე და ღმა შინარსი ამას ჩა ხო და რაღაცნაირად ესე დამებე და თითქოს და ძალიან კმაყოფილი ვარ მე ჩემი ბედიღბლის რა თქმა უნდა ყველა მხრივ და ყველაფერთან იღბალი ამ დასაზრელი იღბალიც არის, მაგრამ შრომა და ნიჭი. ერთად ჩვენ მათაურობ ძალიან ბევრმა გავაცდინეთ
ძალიან ბევრი დრო დავკავებდით. ფუჭად არა? ფუჭად. ბოჰემას გადავყევით, რაღაცეებს გადავყევით. ზოგადად თქვენ სფეროს ეს ახასიათებს რაღაცეებს. არა მარტო ჩემ სფეროს, ბაცო, ფიზიკოსები არიან, მღერი არ უკრავენ, გედაღამი ქეიფობენ. ღმერთმაში არ ბაცო, ეს საქართველო გადაარჩინა იუმორმა, მეგობრობამ, დამოკიდებულებამ ერთმანეთის მიმართ და ქალაქის სიმართლე ქვეყნის სიყვარულმა და თან ეხლა ვერ წარმოვიდგენი, აი თელავში დაბადებული და გასვლილი კაცი სუფრის გარეშე, ეხლა ეს ხო წარმოვიდგენს? არა, ის წესი. ეს არის აკადემია და მithmotes თელავში, აი ესე. აი ბაქო კულტურის ცენტრი. მე მინდა რომ არ დალიოო. ხო. ეხლა მაკაცები ძულავთ, თავი რეჟისორი იყო კაცო. არა და ხუჩაბათიდან რო იწყებდნენ თელავში ჩამოსვლას, პარასკევი შაბათი კვირა სპექტაკლების მერე ნუ რაღაცა უნდა ზოგი იქცენება, ზოგი ჩვენ უნდა გულგულებსაბადები და რაღაცნაირად ზოგჯერ თამადობა მიწევდა და მეორე დღეს ხეფასი უკვე მოხსნილი იქნება. ოთხი წლიდან ცხოვრებაგან გავლინე. ძალიან მაგხი. ოთხი წლიდან ექვსი თვე მქონდა ხეფას. სულ მოხსნილი იქნება. ხელავის დიაში. ესე იგი, მთელი წლის განმავლობაში რამდენჯერ იღებდით ხელფასს? ექვსი თვე ავიღეს რა თავიდან. აი, გაგახაროთ ღერცო. ბატონო ზაზა, ეხლა არაფერ შეიძლება რომ არ შევეხოთ თემას, რომელსაც ქვია ხარბადაგოგია და თქვენი ძალიან დასამახსოვრებელი გმირი ჟორჟიკა ბერძენიშვილი. გამარჯობა გოგოებო. მოგბრძანდით. მადლობთ. შეშინებულები ხარ? შეშინებულები კი არა. გუშინ მამა ჩემი იყო და ესეთი რამეები გითხრას უგულები დაგვიხედკა. მე რა მაგაში გაშინათ? რა ვიშავ დღეში კი არიანოდა. თქვენ უგეშინიათ გოგოებო. შავ დღეში ჩვენი მტერი იყოს. აი ყველაფერი რომ დამთავრდება, ერთ დიდ ქორწილს გადავიხდით და ჯვარსაც ეპისკოპოსთან დავიწერთ. ქინკალო თელაურო თალაკხანა სიღნაღურო ბიჭო დაველი სიხურო ხაშქინკალო თელაურო ბიჭო დაველი სიხურო კარგად იყავით გოგო რა ამბავია რა მოხდა თელაველი მიკირტუმა იყო ჟანდარმთან ერთად. აბა ეხლა შეპირდები თელავისაკენ გავდე. ხა აკაც გეთქვი. აბა ჟორჟიკა და ზალი ერთხმენ ჩემი გავზდელი ბებიების ქმრები. აი და ბერტუ. ხო. კი მარვა. რაღაცა მე რო აღმოვაჩენდი ხოლმე. გული მისხდება და რაღაცა ყაჩაღებში და არტისტებში ვარ. მარა ჟორჟიკა საოცარი კაცი იყო. ჟორჟიკა სანდრო ახმეტოს როდესაც სწავლობდა პეტერბურგში იურიდიულზე ადვოკატი როცა იყო შენდრო სტიპენდიას აძლევდა ყაჩაღობიდან.
Ai nevoie ce? Să sam. Da, i se gândeli nu a primișit, i se șfile bițaria. Ese, Ana Bebo, da, Elene Bebo, Georgican, da, Zalican, mă uitați să zgomboris, care s-a rog, trahpire bico, anu, schenep s-a obsolidne, dirijansi schenep, poștița, poștița. Ui, Ихи да ми видаш, да зајмам. Да изгледи ало папачени. Се захнем улакант. Ану схем си го. Оздашуви, оздар ватли се моглес. Са тавато. Ми тоа знам да се руда калеш. Аха. Ану таа изганачен. Да бебијачен, ма тамар ма рашуви газар да оздар ватли се. О, ами то хоче да ти ја каже. Може да е се да урам тројаши бидаме. Саде, дека че ми зда мама че ми спеновери, мама че ми го сколис директор изгарда да се утелаве ли го, им изгарда и го поруби тад. Стумро би се гнети, раки чаши ги го дада, едно ги го дада, стумар се. Кижи мас пинзе. Мало, а. Մերը չեմ ձմագացելի, հեխեր զմեն գիտեմն է, մե չավի դողնեն դա միկտով էր կայի դրոսատարեմ դա չեմ ձմագացել, թե։ Հողարը, սաղոցար գարեմ ու շիխար գրազրդիվի մատոմ իզազան ամբիլան։ Մերը իվարգետորը։ Ավողթքեն Սասավորի ֆիլմի, ռումելից գամոսուլից թանարի, այի ամպիլմը դայի բորոսուլի էր ծակարդվելու դա խվելարակուրսիտ դացխեմուլի նոգ, միրեբի, կրեժիսորա, սենարի, խվելապերի մուսիկի չատրութ, սաղոցարի Արի բարգայիս, դա մորիցավով մագարի ուսիկամաքով դա էխրան ախերորը կավակետոր մագիս կանում դա բրագացար է առանջին է բագավով պետ հարագացար դա մարդլարով այլ որա գենիալուրի մելուդի, գենիալուրի, սաղոցար Չե իձլեպա Մոգլետ հագացատ անխա այի ուչի լար չենք մար ծամարդով։
Ai realuri istorie. Ești mogi hot. Ești stadia cumva, de da ce da. Ucer medanatia se odhnuzda, schra odhnuzda, adicelii. Sponsorul a moda și goma. Și halefii moda, nu moglet, dar stanha ze gaudiva. Ara, s-a tăugat la solul ardina tom. Miha Helașuzan cumva scenariul, camule. Ardina, da, comedia, da, s-a trăit, da, ce natia. Ce e ca Magdanas Gigo, anu Gigo e ca. Dar mere un seru, ai summit de redagame, ugue, natia mi ușaua, vino, vopși ahali rame. Am kinosenari are natia? Natia, si are kinosenari. Am bavi ai vo natia, dedas ga, anu dedam mopsa am bavi. Da, mogați o da, da, mea, natia și asta. Ah, ok, nați fără. Ți-ai dat natia tu și asta, arăt să cer ideea asta, nu mă văd să scai gama. Da, care e ba ori, mere arăt să scap cu ori periodice în degajare. Sva pulit gada widget, o țițuri smere, amara, e harah de ba. E spirmi, are dresați sacaso filmi. Imitor, ai garge, ma pirul e iar ce am o sula ateul. Da, sasa. Să le vii acolo, pirul e neoreabil. Da, dar e hrața ateul și cum te duci ca biscol. Mi se dă ulevi. Ișhani dalie și în mamuță. Nito, Nito, grai rinite, să n-am rinit pe gad mobre, dar si că ti stvali. Gad mobre, ikneva raun da gitra, gato. Nu mi-l trau. Gad mobre, geneță. Modieva? Dau, al ikneva o. Ne hom egri gamacina, mert ma shen ma gier bala peri, me unda va geto. Ja sa un kalu balgit. Magashi mert rom aru kriha, ikneva ekhla ma ins gamomadge. Dashi. Kamo marchi. Mardat, mardat. Ceni am băut și eu ica. Aba ce mă? Merevi la paracot. Merco. Meri ți l-am venit că opa. Ii uita mă care grigamoleul. Pătru la tăceni. Viu ai ughi mi se gemi, viu ughi mi la mi rege mi. Nu mă arga gicchi nas carga da rege. Mari ma pare. Pacari. Nu mă gândeam că te-am să rămân trolde. Carlo, ce încep să mă te sac mi-a răgac? Maica, maica, bitu, mito! Pe tu ui că vreau să-ți sac meli! Cam, bine, nu ce ai chiar? Agin! Am dai gale, e grezat, nu-i scoare. Te-ai chiar dacă mi-ai mai gândit mă cu dumne, ce-mi s-au scoare, te-a dat mi-a nu-i. Chiar la scoana era de mele barac. Im calac și le-am mehuar mohda. Mohda? Mohta de chlar da mi-ți oase o deiseu. E chimicalia, milioane, sahcariani, mancaniani. Mere, mere, ai misi milioane. Rami un hădrele și-ar gheleță alu smar. Robo fura și era calsta balvi unda. Iman dar schide cații și cirdeva. Hodă țuta hansunda ucumuro gheleță alu smar. Mere, el a pers gamozidau, gașur demi, და კონერის ნახევარის ჩვენი იქნება. შენა ქალო, იმ ქალაქში თავი ხო არაფერს ვერ მიგირდგამს. ხეთაგანო, ეხლა სულ. ეხლა სულ, თორემ მთელ სოფელს თავზე დაგცემ. იცოდე შენი კაცობის ამბავს მთელ ქვეყანას მოვდებ. მეორე ფილმში ის ვიდეოზეა გადაღებული უკვე ვიდეო. გარიგებაო. გარიგებაო, როცით ის მერე და იქ მოუხდა ის ტრიუგები რაც და იქ თქვენ თამაშ. იქ მე ვთამაშო ხო, იმიტომ რომ ხო იქ რაღაცა ერთმა განაპირობა. ძალიან მცირე თანხა მოგცეს. აჰა.
აბა როგორ დამზარდება მე თქვენი სამსახურიო დაი ლოცოს ბურძენი და ურმარინი კახურიო შემები და ექთვალები გუში დარდის გამჩენია ჩემი ხარ და არ გაგიშვებ მეტი რაღა დამრჩენია არულალო ჰაიდარულალო ჰარი ჰარალი არალო არხი არულალო ოდამ კიდევ ლალო არხი არულალო აბა როგორ დაგივიწყო გავდი დადის მსახურია კაცი ვარ და კაცი მქვია გული მისგერს კახურია კიდები და ვერ გიპოვე გუში დარდი გამჩენია შენი სიყვარულის გარდა არაფერი დამრჩენია არულალო ჰაიდარულალო ჰარი ჰარალი არალო არხი არულალო ოდამ კიდევ ლალო არხი არულალო ისე ბაგი ფუბობს როგორ დიდი ტრაქტორია შენ თუ ჩემი არ გახდები გულის ნაცვლად თქვა ქონია შემეფეთე შემიყვარდი დავდი როგორ სანათელიო დღესვე ჩემი თუ არ გახდი მე არ მიყავ კახელიო არულალო ჰაიდარულალო ჰარი ჰარალი არალო არხი არულალო ოდამ კიდევ ლალო არხი არულალო ალიკ ალიკ ბიჭები ვარ თავზე თუდი კვახურია რაც კი რამე კარგი არის ყველაფერი კახურია კიდები და ვერ გიპოვე გუში დარდი გამჩენია შენი სიყვარულის გარდა არაფერი დამრჩენია არულალო ჰაიდარულალო ჰარი ჰარალი არალო არხი არულალო ოდამ კიდევ ლალო არხი არულალო ბატონზაზე ერთი პერიოდი რაღაც პოლიტიკაშიც მოსინჯეთ თქვენ. ანუ სინჯე პოლიტიკოსები არა ვარ, მე მოსინჯე იმაში, რაც არ მიყვარდა, იქნება შეცვლილიყო ნორმალური და რა ვიცი, იქიდან მოყოლებული შეიცვალა. ეხლა ესენი შეიცვლებია და ვიღაცა ვლოცულობ, რომ ქართველი, ქართული მენტალიტეტის ოღონ განათლებული სულხან საბაურბელიანის დონეზე ინტელექტით. ამინ გისმინოთ ღმერთო. ხო, თორემ მე პოლიტიკაში რომელიც ჩემ სიტყვას დაეჯერება, რომელიც რა ქვია მე დიპლომატია ან პოლიტიკაში. ჩემ რამდენად გტკივათ ეს ყველაფერი? მე ემიგრაციაში ვერასოდეს ვერ წავალ. მე მაპატიეთ არ მინდა რომ სუდათ ავთქვა ჩემი ქვეყნის აკაც და კაკაც მიყვარს. და იქნები აქ სანამ მოვყვები. ანუ გამორიცხულია რომ წასულიყავ. არა, მქონდა უამრავი შანსი. გეკნებოდათ შანსი. არ მინდა, აქ მინდა. ცუდია, მეც ცუდად ვიყო. კარგია, ჩვენ ვერ გავიგებთ ცუდად ავართ თუ კარგად, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ არ ვიცით რა გვინდა. რა გზაზე გვინდა? გაუკვირია ვიღაცას მილიონ კაცს რუსეთში აქვს უკმაყოფილების საშუალება წასული, რა თქმა უნდა რუსეთი უნდა, იმიტომ რომ ოჯახს ვერ არჩენს. ვიღაცა იტალიაში, ევროპაში. მე მინდა რომ იყოს ისე ჩემი ქვეყანა რომ აქ ეგეთი ხებოდნენ ჭკუას არა და შესაძიტი მე სასწავლო მე არ მიყვარს მენტორისტორით რომ ვესაუბრებიან გინდა შინაური იყოს გინდა გარეული გეთანხმებით თუ შეყაიდები მამიშვილო ეს ქვეყანა შენ გიყვარს და მეც მიყვარს მოდი რა ჯერ გავაკეთოთ ის როგორც გინდა იყოს და მე დავჭამოთ ერთმანეთ კი ბატონო აი სარი ჩემი მოკლე პოლიტიკური მესი. და მითუმეთ ეს ჩვენი ღირებულებების პატრონი, ჩვენი ნიჭიერების პატრონი, ჩვენ აღჭირს ამდენად ახლა ვინმე შესაკითხი რაიმე რა. აქეთ შეგვეკითხონდა, აქეთ მოგვაბაცო. ბატონ ზაზა, ჩვენ ახლა წერან თელავზე ვისაუბრეთ, ახსავ ჩვენს მართლაც
საქართველოს გული და სულია და უზომოდ მიყვარს და პატივს უზომოდ. თქვენ ერთი პერიოდი ქუთაისშიც მოღვაწეობდით? ეს რომელი წლები? ეს არის 99-2002-ამდე. რა კარმა გადაგაქვთ თიკეთ? მერობის კანდიდატი იყო ბატონი უზარფალიანი, რომელიც დავნეგობდი, დავძმაკაცდი. და კულტურის სფეროში. რომელიც აი, გაესარი ადამიანი, რომელიც აი არ ანგარიშობს ისიაკეთებს სიკეთეს და არც გამოჩენის მიზნით სიკეთე. ძალიან დიდი მადლობა, რომ მომეცა საშუალება, რომ ამ კაცს მადლობა მოუხადო, იმიტომ რომ მივხედავდი დიდი გაჭირვებისა იმ რაც იქით ადრინდელი მთავრობის ხელში შეხვდა, ეს არის კრისტალი კაცი, რომელსაც ქვეყნის კეთილდღეობაზე კეთილდღეობის გარდა არავის არაფერზე არ უფიქრია სხვა. და მამამისი ემსხვერპლა მის ამბავს და რაღაცეები და რაღაცა, მაგრამ მე რაც ვაირჩიეს, მეც როგორც ახლობელს ჩვენს რაღაც ის არ ქონდა წვლილი პატარა შეტანილი და კულტურის სამსახურის უფროსობა საქართველოს ყოველ პარასკევს მინდა ბატონი თემურშაშვილი, რომელიც გუბერნატორი დებატებში შევდიოდი. ბატონი თემურის მეცნიერთა კონგრესი აქაა. ხო, და თემურია ბატონი თემურის მერთვი ძალიან ახლობელად და მიმაჩნია, რომ ბატონი თემური არის ქართველი კაცია, უნდა დაუჯეროს ბევრი. გენაცხადეთ თქვენ. და რამდენი ხანი იყავით? ახლა ქუთაის რატო წამებით ყოველ პარასკევს ბატონ თემურთან დებატებში. უი, ძალიან გაუხარდება ყოველთვის ნახვა ჩვენს საოცრად მახსოვს ბატონმა თემურმა რაღაცა ინიციატივით ჩემოვედი მე ქალაქში და ბატონ თემური დაგვიდგა გვერდში და ჩამოვიყვანეთ თუმანიშვილის თეატრი, რუსთაველის თეატრი. იყო ძალიან თითქმის ბოლო სპექტაკლი რამაზი მაზდაკი, ერთ-ერთი ბოლო იქი თამაშა. მერე ბატონმა თემურმა რამაზის დაბადების დღეს გააკეთა უდიდესი სუფრა და ნუ მოკლედ რა ვიცი, თუ კი რამე არსებობს. იყო კარგიც, იყო ხელის შემშველებებიც, მაგრამ ნუ სამუშაო იყო. ქუთაისელებს გაუტყდათ, რომ კახელი, ვიღაც კახელი. აი, ეგ მინდა, ეგ მინდა. ქუთაისელი ვარ და მე ამიტომ ქუთაისი ძალიან თავისთავად და ეს კახელი კაცი როგორ მიგიღო, რა შეგაცხინეს ქუთაისი. მე რო ვთქარი, რომ ბატონმეთქი სამჯერ ავარ სოხუმში ნამყოფი, ქუთაისშიც ნამყოფი ვარ და ფესები, ეგრე მწვანე ყვავილაზე დამარხულია ვიქტორ მატარაზე. დამარხულია ჩემი პაპი და თინა მატარაძე, რომელიც იყო ქუთაისის თეატრის ლიტერატურული ნაწილის გამგე. ასე რომ თინას კურსელები იყვნენ ეთერ გუგუშვილი და ისა გიგა ლოფქიფაიძე. აი, ბოლო წერტილი დავს. კი, გასაგებია და ძალიან მიხარია, რომ აი ქუთაისშიც მოგიწიათ მოღვაწე. და საოცარი სამეგობრო ყავკაცო. ძალიან მიხარია. 18000 იყო ბიუჯეტი, რომ დავიწყეთ ქალაქში არსებობა. აი, გითხარით ბატონი თემური გვეხმარებოდა, მაგრამ ჩვენ იმდენი გავაკეთეთ, რომ წამოვედით 1,000,000 იყო უკვე ქუთაისის კულტურის ბიუჯეტი. გასაგები. ყველაფერი გასაგები. მე თამამჩენია დავიკეხო, ეგე დაჟე კოლეჯში იმითო წავიდა, რომ 44000 ვიღაც ხო ისეთ ენას ვალია რა და 23 კასეტა მე ჩემი პროფესია გამოვიყენე და 23 კასეტა კადი იყო ქუთაისის ახალგაზრდობის დღეები. იქ დაფინანსებული ყველაფერი მქონდა გადაღებული. ასე რა თქმა უნდა ნათია ცნობებია მაგამ ბავში რომ ხო ტელევიზიით გააკეთეო რა, ანუ ტელე გადაკეთებო და დავიქირავე ჩეულები ტელე ოპერატორი და ის იღებდა ამ ღონისძიებას. გასაგები. და ბატონ ზაზა, უამრავი ფილმები გაქვთ თქვენ თვითონ გადაღებული. თქვენ დოკუმენტალისტიკაშიც მუშაობთ, ხო? საოცარი კაცი იყო იმასაც არ შეიძლება, არ შეიძლება ეს იყო დაგლას ბარიგუდი. დიახ. რომელიც ჩემმა აქაურმა მეგობრებმა გამაცნეს, ეს იყო ექსპერტი ენერგო საკითხებში. და ეს იყო კაცი, რომელიც იყო შოტლანდიელი წარმოშობით და ავსტრალიის
și Australia și Dabadegului. Dar mere americii sunt mocavati, dar mă rog, s-a mocavat, părinte, s-a mocavat, s-a mocavat, s-a mocavat, s-a mocavat, dar mă rog, aki gol, ce am zis, eu sunt energoexpert. Hoda, mă rog, mă rog, gata, mi-a fost o kino, mă rog, mi-a fost o kartu, mi-a fost o helo, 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 mi-a fost o Nu uitați să dați like, să lăsați un comentariu și să distribuiți acest material video pe alte rețele sociale. Ce biciani sunt, dar cei pirani cartveli, romelții trebuie să fie afluți, dar ideea e că David ia, romelții indoveci trebuie să fie ostati iada, tamașovski nu reușit. Ai, se cartveli ca să-i vicieri, s-a dat pe hlia, s-a dat hlia, s-a dat hlia, s-a dat hlia, s-a Sărătă, doar pilarul nu-i acolo. Da? Hvela aspecti. Hvela aspecti. Ho, ce-i ciuma ta și mi-a la paracă? M-a cu rebeliu la cuvântul ăsta, bădă să auzi. Da. Garda magisa, ce-i vart? Am erma verșe ipnă. Ce-i ma erma? Sicuarul este zgaceni. Bădă să ați sicuarul stesau. Politica șiți, romelizalia. Tambalia, ragazza, construcțiauri dialogi ministri s-a dat rude să cen, ima zlaudzi s-a acmat cam șeni, tere unda ghiquartes. Rata unda ghiquartes, ți ghirse ba quella perida in aho. Te nățoamnă. Rog, șeni ghirse ula, da quella ze bibi omi s-o stat isari, minț oms, umschoemnot moigeps. Tamaris perioada imi toi va agotzine barom sferul iar ste boda da crepne bi igunen da rogori me pei cota sauci umanuri da tamaris rogori bari tamar mașinile bivo catsema da ti caro a cuart cartele bivo dor samasi celi arabe bivo e vata tres cuare bormonu sa ki saube durut patron zaza iset cine rogori cai regisor s-a dupro cargat grznut tals Sarci. Mentalistica și tu hatru. Sarci. Sarci. Pavșurta. Mara, ce mi-e o ținebe, mi-e macrarat, veți, arama cu pleba, da? Tu eri perc, mama e zgama, tu la vitruiro, e frața și gama. E nața. Gama, ce s-au ținut. Șuile, șuile, și cargat grznut, tau, srat, cum? S-a stau, da. Vela ze didi. S-a e tot lucru obednieri, oră, ța, ca vela ni e. Elta, da, am hmaul și de orom trei. O, ai hrat, ța, și ale orom trei. Sunt gamo gliget ima, țara. Vată nu s-a zis. Țalian didi ma dlovo mi dere vede. Ara, pe și nu. Ai, ima dina, tai, pozitivi, ta debiti energia și moitane, tai, acro, Ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და იმ გულწრფელობისთვის, აი ამ ზუსტად იმ ნაღდი ემოციებისთვის, რომელიც თქვენ ახლა აქვს. აი პოლიტიკოსებს როგორი ნაშები, როდესაც მე ნამდვილად ვლაპარაკობ და ალალია ჩემი შეფასება. არ ამბორძიკობ, სიტყვას არ ვეძებ. Გესმის ვიცი რაც უნდა ვთქვა. კითხვაც მესმის და პასუხი ცოტანად უნდა იყოს. Როდესაც ღეჭავ სიტყვას Anisa, ai hoda im drăța ixavedi, ai hoda rakfiani nas, ai mahsoroba rogeșileva. Cuiha! Edze, pravo! Politicosul, s-a uitat cu debatul. Calbiens. Ara, a uitat cu debatul. Sahius, Sheulia, Raspicros, Rasangos, dar Rasaketeps, sami planis danaha Sheulia, dar tu ce-au uitat tot amenințat? A
აი რას ეტყვით ჩვენს მომავალ თაობას? აი ჯერ მოდით ორი სიტყვით ვისაუბროთ, აი ჩვენს. მე ძალიან კმაყოფილი ვარ ახალი თაობით, ხა. მე არ მიმაჩნია თავი ძველ თაობად, ხა. ასაკი მე ვარ ხა. არა. მე ვარ ხა, თვა ისეთი რამეები მომინდება ხოლმე ზოგჯერ და ისეთ რამეს გავიფიქრებ, რომ პაპას არ უნდა ეს ამგე კადრები. არ შეიძლება. გამომდინარე აქედან რამე სახალგაზრდები მომწონს. ძალიან კარგი. ძალიან მეუნ წამოვიდა ის არა მარტო ქართული ვარ, მე მიმაჩნია ეს ურაპატრიოტობა. შენ უნდა გიყვარდეს კარგიც და ცუდიც გამეორდები და პლუს ის უნდა რითია ევროპა ღირსეული. რითია აი ეს უნდა გიყვარდეს და შენი ქვეყანა იმას კი არ დაეცგავსოს. იყოს ქართული, ო რაღაც ახა თბილისში ყოველთვის ნეაპოლიტანული სიმღერა და არ ქვეს იტალიური ეზო, რომელიც სუფთა ქართული ფენომენია. კი ბატონო, რა თქმა. სუფთა ქართული. დია. ეს ქართველს შეუძლია ბიზანტიური აქციოს ქართულად განაიპარას. თავის სიმზე გამოგადა, თავის მელოდიკაზე. ყველაფერი ეს. ეგ არის ქართული ფენომენი ზუსტად. ხო, და აი ამას რომ გაითავისებენ და ამას რომ მუთან გაატარებენ. კაცო, მე და შენ თუ მიყვარს ეს ქვეყანა, მოდი რა ჯერ ქვეყანა ავაშენოთ, თო? და მე ვინ მოვა და საწავა? მე გადავწყვიტოთ რა. გეთახმით. ამიტომ ახალგაზრდებს უსურვოთ თამამად და არა თავხედულად. მეტი სითამამე, მეტი ცოდნა, მეტი ქართული, მეტი ევროპული, დასავლეთ ევროპული, სადაური წინდა იყოს. რაც ღირებულია. რაც ღირებულია და თქვენ ეცადეთ რომ აი ესე იზრუნოთ ქვეყანაზე, მეტი არაფერი არ შეგვიძლია. აი ამ ნოტაზე დავასრულებ. ესე ოპტიმიストურად და ესეთი დაბეჭდი გამწყობით. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. არა. კარგად ზანდებით.